Корши комбинатис да сахлеба шуки дурас гачиру башим цхолеби Даниил Изол да термакозашул сгаусазлис пиробебши уцев цхолеба. Самозашудит лис калботони отх сартулян амортизебул корпусис эрт отахши цхолебс. Садат сарт сапир пареш да арт сасмели цхалия. Аму тахши цхолебс чуд мети цэлия, ромелис да ахлоуэби таати квадратули метрия. Ман меугуле 38 წლის ასაკში დაკარგა. Მას შემდეგ სამი შვილი დიდი გაჭირვებით გაზარდა. მისმა ოჯახმა დევნილის სტატუსი 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ მიიღო. როგორც იზოლდა დემნაკოზაშვილი ამბობს, მან დევნილთა სამინისტროს არაერთხელ მიმართა, თუმცა მას ბინა დღემდე არ მიუღია. ნაურიდან არ ვართ ტოლვილები. Არც ბინა მიმიღია, არც ფული მიმიღია, არც ყურადღებას არავინ არ გვაქცევს. ჩემი გაჭირვებით ეს ერთი ოთახი მიყიდა 300 ლარი მივეცი ვიღაცა ლოთმა გაყიდა ღმერთმა აცხონოს იმ საფლავში მკვდარია ის ბიჭი. არაფერი, აი ეს არის ჩემი ცხოვრება, აი კიბით მოვდივარ, აი ესე მოვდივარ, რომ ჩემ კრაუტამდე მოვიდე. არაფერი, მე არაფერი არ შემიძლია. ერთი ადამიანი არ შემოსულა ჩემ სახლში და ლუკმა არ შეგვიჭამია. ვინ მოვიდეს, სად მოვიდეს ამ. სკამი არა მაქვს, სტოლი არა მაქვს, არაფერი არა მაქვს. აი ეს არის ჩემი სტოლი ცოტა ყველაფერს. Чуть წელიწადი ამ გაჭირვებაში ვარ დღეს ახვალა და ვერა და ვერ მეშვილა და ვერა მოვისუნთქე შვილო რის გაკეთება შეიძლება რა გავაკეთო ხალხო რა ვიცი დამეხმარეთ მიშველეთ მომხედეთ მოხუცი ქალი 67 წლისა ვარ და რა გავაკეთო ამ ერთ ოთახში ვარ 17 წელიწადია უკვე შენო ჭერი მაინც აგაქვსო და მაგის გულისთვის არ მომცეს ახლა ბინა ვინ არის პატრონი ვის მივაკითხო ვინ მომცემს სამართალს რა უნდა გააკეთოს ადამიანს ან ბინა მომცენ ან ფული მომცენ ან დამეხმარონ ან მკურნალობა მინდა ან რამე მინდა შვილო ძლივას დავდივარ ხერხემალი გამიმრუდ და ავანტყოფი ვარ ჩავარდნილი ავანტყოფი ვარ მთელი სამი თვევი წექიდი ახლა გავფურჟიალდი ისევ გავედი ბაზარზე პურის ფული მაინც ავიღო მეთქი რიღაც გაკეთება შეიძლება რომელი მთავრობას გამიმართ თუ ხალხო ახლა კიდე რაღაცები იცვლება ორ ვინ იქნება ჩემი მშვენელი მეც იმას მივცემ ხმას მარა გავაკეთო თუ მიმართა თუ იყავს ბევრჯერ შტაბში თერაპოსოხებია შტაბში იქნება თქვენ ისო იქნება და იქნება იქნება ახლა უნდა ყოფილიყოთ კომბინატში უნდა მიმეხო ის ბინა ბაზარზე ვიდექი ხოლმე მაშინა და არ გეკუთვნისო სოციალურად დაუცველი სოციალურად დაუცველობა არ გეკუთვნისო მოიყვანეთ რეალიციდან ხალხი მაშინ რაღაცები იყვნენ და პარაგოგოები იყვნენ და ძალიან კმაყოფილი და ჩორ კვირაში უკვე ქულებიც მომივიდა შვილო ძალიან კმაყოფილი რა თქვენ უნდა შე თქვენ იმიტომ მოგმართეთ მე არ შემეძლო წასვლა და მოხუც კაცსაფთხოვე რომ იქნება კაია რომ მითხი და მოვიდა თქვენთან მის გაჭირვებაზე მეზობლებიც საუბრობენ თუმცა როგორც აღმოჩნდა არც მათ აქვს საღარბიელო მდგომარეობა წყალი არ არის ბინაში გაზი არ არის როგორ აყარ საქაურობა ბინარის ავარი მდგომარეობა. ამ ქალბატონსაც ეგრე ერთ მდგომარეობაში ეს უფრო გაჭირებული არა, ავანტყოფი ქალია ძლივას დადის. კიდე რა გითხრაბა? დაუჭირს აი ამ ქალბატონს. რა? დაუჭირს, როგორ ცხოვრობს ქალბატონი? როგორ ცხოვრობს, აბა ესა ცხოვრებაო. გაჭირვებით, გაჭირვებით. თქვენ ვინ ხართ მის? მეზობელი. ეხმარებით ხოლმე თქვენ? რა მაქვს, ჩემთან მე თვითონ დასახმარებელი ვარ. როგორ დავეხმარო, აბა? ჩემი პენსია იმაზე არ ამყოფნეს წამლებში და იმებში. არავინ ამის დამხმარე არ არის, პირიქით ამას. იმოდენა ხალხი ხარ. არა კაცო, პირიქით იქითა ტოვენს, ვინ მოეხმარება? უმუშავარი ხალხია შვილო და აბა, არცენი მუშაობენ. Термакозашвилис проблемастан დაკავშირებით ჩვენ გორის მუნიციპალიტეტის მერიას მიმართეთ, სადაც განაცხადეს, რომ იზოლდა თერმაკოზაშვილს მათთვის არ მიუმართავს და ბაზაში არ იძებნება მისი განცხადება. მერიაში განაცხადეს, რომ მიმართვის შემდეგ შესაბამისი სამსახური შეესწავლეს მის მდგომარეობას და დაეხმარება კომპეტენციის ფარგლებში. თუ ქალბატონი იზოლდას მდგომარეობა დააკმაყოფილებს სოციალური პროგრამით მოთხოვნილ კრიტერიუმებს, მუნიციპალიტეტს შეუძლია უქირაოს მას ბინა. როდის დააკმაყოფილდება იზოლდა თერმაკოზაშვილი ბინით არავინ იცის, მანამდე კი ისევ 10 კვადრატულ ოთახში გაუსაძლის პირობებში მოუწევს ცხოვრება.